მოგესალმებით, ეს არის სახლი რეგისტა. დღეს შემოგთავაზებთ ჩელენჯს, დავარტყობთ პენალტებს და წაგებული, ორი წაგებული იკისრებს შაურმას. ასე მე შაურმას. ჯეირანი. დავაი. ჯეირანი. ჯეირანი. პირველი, არა, ბოლო რაც იწყებს ამბობ. ჯეირანი. ჯეირანი. დავაი. აა, პირველი. დაგიწყო. დაი მალე. ნერვიულობს ნიკოლოზ სოფუროვსკი. დაიძაბე ბიჭო. არც. სხვა. ვიდეოში გავუვარ და მაინც ამბობ. დავაი. თუ რაცი ხარ, მაგრამ. ესე თამაში გაიტანა. კაია. ამანაც თუ გაიტანა მე მერხება, ხო? ბრავო, ბრავო! შაურმა მოდის საზონაში. დავაი. მე. მე დროს. არის ხარ ყოფე? ქულები არ საგადანაწილდა. ერთ ქულა მაქვს მე და დოლები ბიჭებს რა. ჯერჯერობით მე ვიგებ შაურმები. აი, დავაი, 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 დავაი. ეხლა მოკლედ მეორე წერტილი ჯარიმ. გავიდა ბიჭო? იცვლება ეს. ფოფე, რას აკეთებ? თორს წავაგე? ხო. ეხლა თუ წააგო, ეხლა თუ რაღაცა მოკლედ ცოტა დამთავრებულია შაურმა მოდის. აა მე ნავროზას მიერ ნავროზას. ერთი ადამიანისგან ერთი ვიცით ვინც აბა. ბაჯო, ბაჯო. რობერტო ბაჯი. არა ძა იქ მაჩესტერია რა. აუ. ლოკაცია მოკლედ ცენტრიდან ყველაფერი გარკვეულია, მაგრამ ცენტრიდან სამქულიანია ძმაო. დავაი, დავაი. ჩემო თავისება მაქვს. ხო. ერთი შეცდომა მე აქედან. ხო. თუ კი დავაცილებ. ხო. მეორე შაურმას ვისხი. დავაი. თუ აცილა ორი შაურმა. თუ არა და ერთი ქულა. ერთი ქულა მაქვს. და მე ორი ქულა მაქვს. და ერთი შანსი რჩება შენ რომ რაც გისწავლიათ, ეხ ხუთში გამოიყენე ყველაფერი, მიდით. ეგრე რაც. არა, არა, არ გასული. გავიდა, გავიდა. ხო გოლი იყო. კი გასული. ინტრიგაში ვართ მოკლედ. ორ შაურმა. ეს საიდან დავარტყა? და ეხლა აქ შანსი რომ დამეწიოს, მერე იქნება ბონუს რაუნდი რა. არა, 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 ცენტრიდან ვარტყობთ ეხლა და ცენტრიდან თუ გაიტანე ნავროზამ, ნუ ერთი ქულა იქნება, ამან თუ გაიტანა მე მეწევა და ბონუს რაუნდი იქნება, თუ არა და ნუ თუ მე გავიტანე აზრი არ. ცენტრიც ერთქულიანია? აქედან ისე? ხო, რა ცენტრი. ეს ერთი ერთზე არ გვიყვება შეხვედრა. ე. და მე ნავროზამ. ეხლა თუ გაიტანა მეწევა. მ. ნავროზა ურტყავს, მაგრამ დავარტყავი რო თუ ეს აღარ აქვს აზრი, სამწუხაროდ მოგიგე შაურმა და ახლა ნახეთ მე ბოლოს წავაგე რა. ვიზიანი. ოი. ახლა გადავდივართ ჩელენჯების მეორე ეტაპზე, ერთი-ერთი შევალთ და დავარტყავთ ჩემ კაშში. მოკლედ გასდომაზეა და პირველი მოიგო სოფო. კი. პირველი ეხლა მეორე რაუნდია. ხო. ანუ შანსი გვაქვს რომ დავეწიოთ ეხლა. და მერე დამატებითი და გადამწყვეტი მესამე რაუნდი იქნება. კაროჩე მოვდივართ ერთი-ერთი ვეთამაშებით, შევდივართ და გოლს ვიტანთ. საკარგო. ფინტები ბიჭ. აჰა. ო, მეორე. აუ ეს ესეც გაიტანა. 3-1. დაიკითხე და. ეხლა ნავროზას ჯერია. და ვნახოთ რას შემოგთავაზებთ. ლუკას აქვს ერთი ქულა, სამიდან ერთი შანსი გამოიყენა, ეხლა ვნახოთ ნავროზა რას. ხო? წავ. იგივით არის ნავროზა, დატოლი. ეს ამოჭერი. რა მესამე მეორე არის, ძმა გრძელდებოდა. რა გრძელდება? რა გრძელდება მოკლად. თუ მოკალი აღარ მინდა ძმა. გაბრაზდა. თუ ასე წავაგე. ნავროზ ერთი შეაგდო უნდა. მიდი მიდი. ოი! ნავროზამ ქულა ვერ აიღო მეორე რაუნდში და ახლა ვნახოთ მესამე რაუნდში. მოდი, მოდი, მოდი. დავაი. უკანა სივსეა.. დააყო. მოკლედ რა ხარ? მე რა მე დავამთავრეთ ფრეთ. თითო-თითო. მაშინ ახლა ჩვენ ორში გადამწყვეტი. ორივე ორ-ორჯერ. დავაი. ვინც მეტს გაიტანს, ის იგებს ამ რაუნდს. დავაი. დავიწყო? კი. აუ, ფეხში გავიგდე. კიდე სამ-სამია? არა, ორი-ორია. ვერ იძამს, ვერ. ო. ეხლა ვერ გაიტანს ვერც ის, მაგრამ. შეაგდებ ნუ. კაი ხარ? ზაღ. მას სად მიდგარ? ჩატეხე რობენი, რობენი. არა შენ. ეხლა შეჩემო. გონსალო იგუაინი მეგობრებო! გაძე, კაი. დროზე მორჩი თავი. ისე. შენ ძმა, შენ ხელი წააგე. მოგიდგებით ორივეს ვერ მატყუებ. დავაი. ნახე საიდან? აუ. ჩემი კაცი. 20. დავაი. მოკლედ, მეორე ჩელენჯმა გამარჯვებული ვერ გამოავლინა. ორივეს თითო-თითო ქულა დაგვეწერა და მესამე ჩელენჯი გადაწყვეტს ყველაფერს ნამდვილად. Crossbar challenge-ია, სამ-სამის დაგვაქვს თითოს და ვინც მოიგებს ეს არის გამარჯვებული. მოდი ნავროზ. მაშინ ლუკას აქვს დაწევის შანსი და ნავროზ და იკაიფებს რა. რა, დაწევის შანსი და ისინი ძმა ეხლა. ერთი გაქვს მოგებული და შენ არ როგორ არის მოგებული ბიჭო? თუ მოიგე ხო შენი? მაცლა. მაცლა მეგობრებო. ნარვოზ გითხარი რამე. ჩემ საქმეს. კი ბატონო. არ იცის, არ იცის. არ ვიცი ძმა რა. მე რას მე რა. ავა. ჩემი დრო. აუ, იგინდა. კიდევ ესეც რა. გაუვარდა ბიჭო. რა ხდება? არ ვიცი, არ ვიცი რა ხდება. ზავ. არ მოველოდი ჩემი თავის. ეხლა უვარდება ყველაფერი არ ვიცი. მოიმე. სამეორე გააწყარო წამოიღე. აუ, ხო, რავი, ამ რაუნდის მიდი. კარჩე, ნავროზამ სამივეს წამოიყო. იწვება. ჩვენი კროსბარებით მოვიხიბლე. მადლობა, მადლობა. ეს არის კარგი. აი, ნავროზასაც ვნახოთ ერთი ბოლო ორი და თუ ბოლო ორი გააღწია, მერე იქნება დაძაბულობა. გავარტყი ეს არის. აა. და მიდი ნავროზ ერთის და არა, ერთი ზავ. შედევ დასრულებულია მეგობრებო. სამი ჩელენჯის შედეგად გაიმარჯვა მეგობრობამ, მაგრამ შაურმა მინდა უწინწაკო. და მოკლედ როგორ მოვაგებინეთ ბიჭო? დაელოდეთ სხვა ახალ ვიდეოებს რეგისტაზე, უფრო და უფრო მეტ ვიდეოს შემოგთავაზებთ აწ. დავაი.